Mehmet Fenerbahçe o Nikzianis problema are Halloween. Religiur nu e adevărat. Sacartvelos istoria s-a răsfățat pe nispire. Arțahla nu ხდება, amași garzmenut. Imitor o musulmani da cristiani, tanat schorebi, schoroben, didi hrist gambalubași, isini zogger ertio jahe se urebiari, zogger nat sebiari, zogger megobrebiari. Asta e es practic la dumneavoastră, magram. Magram, isrom, sakitri, daisua da, sota, gamzoevul, hasiat, smigo, pirda pe reșeni, da, vida struturul, mesari, narceni, heli sublebis, provocațiuni, vedeva. Da, mai mult o de narceni, heli sublebis, rom, tavi da, ne muzam, nu rubas. Sakartul are vegana, s-a dat tolerantul, bas, veram, vira sau. Საქართველოს კონსტიტუცია განსაზღვრავს აღსარებლობის მქონე ადამიანებისათვის თავისუფალი პირობის მინიჭების წესს. ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება ინოცოს იქ, სადაც მას სურს. ამაში საქართველოში პრობლემა არასოდეს არ შექმნილა და არ შეიქმნება. ამავე დროს ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეები, საქართველოს სახელმწიფო არ დაუშვებს პროზელიტიზმს. ეს არის რელიგიური ნიშნით. Ადამიანების მოსყიდვა. Უცხო ქვეყნის სახელმწიფო იქნება, თუ ადგილობრივი მოქალაქე იქნება, რომელიც იტყვის, რომ ეს საქმე უნდა გავაკეთო ფულით, ფულის სანაცვლოდ და გარიგების სანაცვლოდ, ასეთი რამ საქართველოში არ დაიშვება. Ეს არის სახელმწიფო, რომელიც აღასრულებს კონსტიტუციას. Საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება გამოიყენებს არა ახალ, არამედ ძალიან ძველი და უკვე აპრობირებული მეთოდს თავის ყველა პრობლემას და აბრალებს ძველ ხელისუფლებას, მაგრამ ბუნებრივია, რომ ეს მათ დიდხანს არ ეყოფათ და ვერ ეყოფათ. Მე ურჩევდი დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლებს მოუსმინონ უმრავლესობის წევრებს, რომლებიც ამბობენ, რომ საქართველოში დაბერა თავისუფლების სიონ და როგორ გამონათებდნენ ჩვენ, რომ აბარა გეგონათ, რა თქმა უნდა, თქვენს ხელში არ იყო თავისუფლება და არ იყო აქციები, ჩვენ ხელში არის თავისუფლება და იქნება აქციები. Ასე რომ, მე მგონი ეს ხალხი ჯერაც ვერ აცნობიერებს, რომ ხელისუფლებაში მოვიდნენ და მოიგნენ არჩევნები, იმიტომ რომ ჩვენ რატო გვიგებენ ნიშს ამათუიმ აქციებზე, მე ნამდვილად ვერ ხვდები. Ყოველ შემთხვევაში უმრავლესობის იმ წევრებს, ვინც ჩვენ გვაბრალებს არსებულ პრობლემებს და ამ პროცესების პროვოცირებას, მოურჩევდი მოუსმინოს, ძალიან ყურადღებით მოუსმინო უმრავლესობის იმ წევრებს, რომლებიც პრაქტიკულად მხარს უჭერენ და აქეზებენ და ინიცირებას უკეთებენ მსგავს პრობლემებს. ეს ეხება არამარტო ნიგზიანს, არამედ ეხება იგივე ჭიათურის პროცესებს, ეხება ფოთის პროცესებს და ასე შემდეგ. Ამიტომ კარგად დაუკვირდნენ თავიანთი წევრების გამონათქვამებს, თავიანთი წევრების პოზიციებს და მიდგომებს თავისავე წერიგებში. პარტიას აქვს თავის პირადი ინტერესი და ისინი უკვე იწყებენ სიტუაცია დაალაგონ იმის და მიხედვით, როცა არ იქნება კოალიცია, თვითონ აღმოჩნდნენ ტალღის თავში. Და ამავე დროს ცდილობენ თვითონ შეუქმნან თავიანთ დღევანდელ პარტნიორებს უფრო ცუდი მდგომარეობა და არ შეუქმნან ნორმალური საწყისი სტარტი. Ასე რომ შიდა კონკურენციაში ეძებენ ყველა ეს პრობლემა. ჩვენ გვქონდა უშე საპატრიარქოში ერთი შეხვედრა, მე მის უწმინდესობას შევხვდი ორი დღის წინ ამთებამდე გუშინ ეპისკოპოსებთან ერთად გქონდა ჩვენ მუსლიმანთა გაერთიანების სამართლოს მუფთან და მის მოადგილესთან შეხვედრა და ძალიან კარგი შეხვედრა იყო. ჩვენ პროცესუსამდე მივდივართ და დღევანდელი შეხვედრა, მე ვფიქრობ, რომ ამის შესაძლებლობას კიდევ უფრო გაგვიიოლებს.